აფეთქება დომო დედოვის აეროპორტის ისტორიაში ყველაზე სისხლიანი იყო. Ამ ინფორმაციას რადიო ეხო მასკვი ავრცელებს. მოსკოვის მთავრობის განცხადებით დაღუპულებს 2 მილიონს ხოლო მძიმედ დაჭრილებს 1 მილიონ ნახევარს გადაუხდიან. საგამოძიებო ჯგუფმა აფეთქებას ტერაქტის კვალიფიკაცია მისცა. LifeRus ცნობით ტერორისტის გვამის ნაწილები აღმოჩენილია. სპეციალისტთა შეფასებით ასაფეთქებელ მოწყობილობაში დაახლოებით 7 კილოგრამი ტროტილის ეკვივალენტის ასაფეთქებელი ნივთიერება იყო. ერთ-ერთი თვითმხილველის მტკიცებით აფეთქებამდე მკვლელი მამაკაცი ყვიროდა და ირწმუნებოდა, მე თქვენ ყველას მოგკლავთ. Ამასთან არსებობს ვერსია, რომ რუსმა სამართალდამცავებმა იცოდნენ მოსაოდნელი ტერაქტის შესახებ, თუმცა ისინი აფეთქების მოწყობას თვითმკვლელი ქალისგან ელოდებოდნენ. გამოძიების წინასწარ ინფორმაციით ყველა მონაცემი არსებობს იმის სავარაუდოდ, რომ აფეთქებასთან კავშირი ჰქონდათ ჩრდილოეთ კავკასიელ ბოევიკებს. გამოძიებაზე კონტროლი რუსეთის გენპროკურატურმა, პროკურატურამ აიღო. Rusetis Domodedovos aeroportchi daghupulta ritsqi 35-amde gaizarda rusuli media teraktis dros daghupulta siasats avtseleps. Gazetma Kosomolskaya Pravdam sakutar webgvardze 25 adamiani sakheli da gvari gamoakveqna. Im gardatsvleb shoris romelta vinaobats am droistvis tsnobilia utsxo kveqnis 6 mokhalakia. Rusetis Domodedovos aeroportchi daghupulta ritsqi 35-amde gaizarda. Apetkeba gushin dris 5-is nakhvarze moxta. Incidentan dakavshirebit sisxlis samartlis sakme terroristuli aktis mukhlita aghzroli. Terakti Domodedovos aeroportchi saerteshorise frenebis darbashi ganxortsielda. Bombis sizriere trotilis ekvivalentchi 5 kilogrami iqo. Rusuli media Domodedovos aeroportchi momkhtari teraktits dros daghupulta siasats avtselebs. Gazetma Komsomolskaya Pravdam sakutar webgvardze 25 adamianis sakheli da gvari gamoakvorena. Gardatsvlebs shoris romelta vinaobats am droistvis tsnobilia 6 utsxo kveqnis mokhalakhea, mat shoris 2 britaneli, 1 germaniis, tajiketis, uzbeketisa da qirgizetis mokhalakheebi arian. Samoqvarulo kamerit gadaghebul kadrebshi chans tu rogor tsvanan aeroportis terminalze dashavebuli mgzavrebi. Საგანგებო სამსახურის თანამშრომლები გადარჩენილების დახმარებას ცდილობენ. დაშავებულებს ამ დროისათვის მოსკოვის საავადმყოფოში მკურნალობენ. მომხდარზე პასუხისმგებლობა არც ერთ დაჯგუფებას არ აუღია, თუმცა ეჭვები ჩრდილოეთ კავკასიის რეგიონში ისლამით მებრძოლებს უკავშირდება. ჩრდილო კავკასიელი ამბოხებულები მოსკოვის მიმდინარე წელს წინასაარჩევნო კამპანიისა და მომავალი წლის არჩევნებზე თავდასხმებით დაემუქრნენ. Თუმცა დომოდოდოვეს აეროპორტზე თავდასხმა არამარტო კრემლში, არამედ საზღვრებს მიღმაც შიში გააჩინა. რუსეთის პრეზიდენტმა დიმიტრი მედვედევმა დამნაშავეების დასჯა მოითხოვა და ტრანსპორტის და საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილებში უსაფრთხოების ზომების გამკაცრება ბრძანა. რუსეთის პრემიერ-მინისტრი კი სახელმწიფო ტელევიზიის ეთერში დაშავებულების შესახებ ინფორმაციას ჯანდაცვის უწყების ხელმძღვანელისგან მიიღო. სხვერპლი ძალიან დიდია, ბევრი დაიღუპა და დაშავდა. თუ შეიძლება მომაწოდოთ ბოლო ინფორმაცია არსებულ ვითარებასთან დაკავშირებით, რა ზომებს მიმართავთ დაშავებულების დასახმარებლად? მთავრობამ დაზარალებულების ოჯახს დახმარება უნდა აღმოუჩინოს. მინდა გთხოვოთ თქვენ და თქვენს მოადგილეებს მიხვდეთ საავადმყოფოში და თავად ნახოთ თუ როგორ ეხმარებიან დაშავებულებს. პრემიერ-მინისტრმა, რომელიც ხელისუფლებას ნაკლებად გავლენიან მედვედევთან ერთად ინაწილებს, საკუთარი პოლიტიკური რეპუტაცია ჩრდილოეთ კავკასიაში საფრთხის ქვეშ დააყენა. პუტინმა 1999 წლის ბოლოს ჩეჩნეთში ხელისუფლების წინააღმდეგ ომი დაიწყო. ეს კამპანია პუტინს მოგვიანებით პრეზიდენტობაში დაეხმარა. თუმცა იმ დროიდან მეზობელ ინგუშეთსა და დაღესტანში ამბოხებულთა და პუტინის მოწინააღმდეგეთა რიცხვიც საგრძნობლად გაიზარდა. რუსეთის პროკურატურამ დომოდედოვოზე თავდასხმა გასული წლის მარტში რუსეთის მეტროსადგურებზე განხორციელებული ტერორისტული აქტის შემდეგ ყველაზე მასშტაბურ ტერაქტად შეაფასა. 2010 წლის მარტში მეტროსადგურზე 2 თვითმკვლელი ტერორისტი ქალის თავდასხმის დროს 40 ადამიანი დაიღუპა. ტერორისტები დაღესტნიდან იყვნენ. ყველაზე სისხლიანი ინციდენტი ჩრდილო კავკასიელი ამბოხებულების მონაწილეობით 2004 წელს უკავშირდება, როდესაც სამხედროებმა ბესლანის სკოლა ალყაში მოაქციეს. რუსულმა შეერაღებულმა ძალებმა სკოლის გათავისუფლება სცადეს. ოპერაციის დროს 321 ადამიანი დაიღუპა. დაღუპულთა ნახევარი მცირეწლოვანი იყო.